ასლანი გაიქცა. აჭარა თავისუფალია. ასლან აბაშიძემ ბათუმი 2004 წლის 6 მაისს დატოვა და აჭარაში 12-წლიანი მმართველობა დაასრულა. რეგიონის მეთაურის ესკორტი მისი რეზიდენციიდან აეროპორტისკენ შუაღამისას იგორ ივანოვთან ერთად დაიძრა. რამდენიმე საათით ადრე აბაშიძე საკუთარ მხარდამჭერებს შეხვდა. ძალიან გთხოვთ რომ დატოვოთ და სახლებში წახვიდეთ. დიდი მადლობა ყველაფრისათვის. 200-მდე მანქანა მოდის. შეადაღებული ხალხი, ვინ ამ თრალი, ვინ ის აჭარის დატოვებამდე დანარჩენ საქართველოსთან კავშირი აბაშიძემ გაცილებით ადრე ჩოლოქისა და ნატანების ხიდების აფეთქებით გაწყვიტა. ხიდების აფეთქებამდეც და მის შემდეგაც აჭარის მეთაურის ბრძანებით რეგიონში შესვლის უფლებას არავის აძლევდნენ. რატო ბიჭო, რატო, რა დაგიშავეთ რა? სახლში არ მიშვე ბიჭო, რატო? ბიჭო, რატო უნდა მესროლო, რატო? აღორძინების მოწინააღმდეგეებს ფიზიკურადაც უსწორდებოდნენ ასეთ მდგომარეობაში, მაშინ აბაშიძის რეჟიმის მოწინააღმდეგე ბევრი აქტივისტი აღმოჩნდა. ამ კატეგორიული ზომების მიუხედავად ბათუმის ქუჩებში რეჟიმის მოწინააღმდეგეთა გამოსვლებმა იმატა. საპროტესტო აქციებში სტუდენტებიც აქტიურად მონაწილეობდნენ. მათ აღორძინების ვარსკვლავებიანი ლურჯის ნაცვლად ხელში ხუთჯვრიანი დროშები ეჭირათ. ჩემი და ჩემნაირი ადამიანის და სტუდენტის თითოეულ მახმამ განაპირობა ის, რაც თქვა დღეს არის გაკეთებული თუნდაც ჩვენს რეგიონში და მთელ საქართველოში. ნუ ახალი განთავისუფლების აქცია იყო ყველაზე მთავარი ალბათ მთელი საქართველოსთვის. აჭარის მოვლენების დროს ჩოლოქის ხიდზე რამდენიმე კვირა გაატარეს ჟურნალისტებმა. თავდასხმის ობიექტები ისინიც ხშირად ხდებოდნენ. ხიდთან ვითარება მუდმივად იძაბებოდა. აბაშიძის მომხრეები განსაკუთრებით რუსთავიორი ჟურნალისტსა და ოპერატორს უსწორდებოდნენ. ჩემი, ჩემია. ხუთ მაისს შუა დღისას ჯემალ გოგიჭიძესთან მოსალაპარაკებლად ბათუმისკენ ხელისუფლების ერთ-ერთი პირველი პირი ზურაბ ჟვანია შეუშვეს. თუმცა სროლა ჰაერში იმ დღეს კვლავ ისმოდა. რამდენიმე საათში ბათუმში ისევ ხმაური იყო. აბაშიძის წასვლას აჭარის მოსახლეობა ფეიერვერკით აღნიშნავდა.